ძალიან კაცრი ზამთარია 5 მეტრამდე არის ხოლმე თოვლის საფარი ზამთრის ზამთრის განმავლობაში ან მთელი ეს დრო მუშაობენ ზაფხული არის ის დრო როდესაც აჩვენებენ სპექტაკლებს იქ არის 6 თეატრალური სივრცე და ყველაფერი სხვა რაც საჭირო არის იმისთვის რომ მიიღონ მაყურებელი ამავე დროს როგორც ალბათ წარმოგიდგენიათ ასეთ თითქოს და ხელუხლებელ ბუნებაში არის ამავე დროს ყველაფერი როგორც იაპონელებს შეეფერება ყველაფერი ასე ვთქვათ ღილაკებზე აგებული აბსოლუტური კომფორტით მაგრამ ეხლა მე მინდა გითხრათ კიდევ იმის შესახებ თვითონ ვადონი სუზუკი არ ხსნის ხოლმე თავისი სპექტაკლის ასე ვთქვათ მესეჯს მაგრამ ეს ერთი ის შემთხვევა, როდესაც მან თქვა, რის შესახებ დადგა ეს სპექტაკლი. შეიძლება ყოველმა თქვენთაგანმა დაინახოთ სრულიად სხვა საკუთარი აზრი გამოიტანოთ სპექტაკლიდან, მაგრამ როგორც ბატონი სუზუკი ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში, ეს სპექტაკლი ისევე როგორც მისი აზრით, ყველა ბერძნული ტრაგედია არის იმის შესახებ, როგორ ძლიერი ადამიანი უპირისპირდება დაუნდობელ სამყაროს. ამ დაპირისპირების პროცესში ყოველი ამ ძლიერ ადამიანთაგანი იქცევა სხვადასხვანაირად. და სწორედ ეს უხილავი მათი მოტივები არის ის, რაც რეჟისორს უნდა რომ გახადოს ხილობი. აი ეს მოკლედ, ძალიან სქემატურად რისი თქმაც უნდოდა. Ну, მე ვფიქრობ, შეიძლება არც დასვათ ასეთი კითხვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს უჩვეულო სტილი, სცენიური საჭიროებს ალბათ რაღაც კომენტარს. მე თქვენ გისვამთ კითხვას, თუ გაინტერესებთ რა მეთოდია, რომლის გამოც ასეთი, რომლის შედეგადაც იქმნება ასეთი სცენიური ნაწარმოები. ბერძნულ ტრაგედიებში არის არაჩვეულებრივი, საერთოდ ევროპულ თეატრში, კლასიკურში არის არაჩვეულებრივი ტექსტები, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, როგორ ფლობდნენ, როგორ იყენებდნენ თავის სხეულს მსახიობები. და როგორც მას მიაჩნია იაპონური ტრადიცია, თეატრალური, რომელიც უფრო ახალგაზრდაა ბევრად, მაგრამ შემორჩენილია ჩვენ დრომდე, იძლევა საშუალებას მიუსადაგოს და ზუსტად გამოხატოს ის იდეები თავისი გამომსახველობითი საშუალებებით. ეხლა რა საშუალებები არის ეს? თქვენ შესაძლოა მიაქციეთ ყურადღება, რომ აქ არის ფორსირებული ხმა, ცოტა, არა? ეს არის იაპონური ტრადიციული თეატრის სპეციფიკა. ამ მხრივ ეს გამოყენებულია. გარდა ამისა, შეიძლება, ну, ალბათ იმასაც მიაქციეთ ყურადღება, რომ აქ არის ისეთი სტატიური პოზების მონაცვლეობა. ეს არის იაპონური ცეკვის თავისებურება. იქ არ არის უძღვედი ცეკვა. Ну, უძველეს რიტუალურ ცეკვებში არის პოზები, რომლებიც ერთმანეთს მოსდევს. ესეც აქ არის. მაგრამ გარდა ამისა, თვითონ ბატონ სუზუკის აქვს თავისი თეორია ფეხების შესახებ, რომელიც არის მთავარი ადამიანისთვის, რომელიც მთელი მისი ენერგიის წყაროა. ეს ენერგია ცხოველურ ენერგიას უწოდებს მას, ამოდის აი ესე ქვევიდან და მთლიანად ადამიანის მთელი ენერგიის კონცენტრირების საშუალებას იძლევა, აი ესეთი მოძრაობა ენერგიის. Ну, ალბათ თქვენ იცით ეს, რომ დღეს მთელი მსოფლიო თეატრალური დასები, რომლებსაც აქვთ რაღაც პროგრესის სურვილი, ცდილობენ, რომ გაარკვიონ, იგი არა, დააზუსტონ და გააუმჯობესონ კონტაქტი მსახიობსა და მაყურებელს შორის. შეიძლება ასეთი გზით, რომ ეს ცხოველური ენერგია, რომელზეც მე გითხარით, ну, როგორც შემეძლო, ისე აგიწერეთ, ეს უფრო შეიძლება
დაძველებით ხლა არ არის ამის დრო, რომ ეს ცხოველური ენერგია მოხდეს მისი ესთეტიზაცია და ასეთი სახით გადავიდეს მაყურებელთა დარბაზში. Aí ძალიან მოკლედ ისე თქმაც შემეძგო, მე ვფიქრობ რომ გეკნებათ ალბათ ბატონ სუძუკისთან რაღაც კითხვები, რაღაც ის დაზუსტება, ну შემიძლია ჩამოგითვალოთ კიდე, ну რეპერტუარი, რა რეპერტუარი აქვს. დგას შექსპირს გარდა ბატონ სუძუკის უნდა და რომ დოგას შესახებ მეთქვა, ну მე თავიდანვე მოგიყევი რაც წარმოადგენს ეს თეატრალური სოფელი, უნიკალური. Да, ხო, კიდე ვიცით ამას, რომ ეს თეატრალური სოფელი შექმნა ბატონმა სუძუკიმ 1976 წელს. იქამდე ტოკიოში, ვასედას უნივერსიტეტში ჰქონდა ეგრეთ წოდებული პატარა თეატრი, ვასედას პატარა თეატრი სტუდენტური წლებიდან დაწყებული. Შემდეგ მან სხვა პრეფექტურაშიც შექმნა თავი, დაიწყო მუშაობა, სადაც ჩაატარა მსოფლიო თეატრალური ოლიმპიადა. ეს იყო სიზუოკას პრეფექტურა, რომელიც სადაც არის ფუძინ, თავფუძინ განლაგებული და ამავე დროს ეს არის ზღვის სანაპირო, ესეც არაჩვეულებრივი ადგილია. ეხლა ის მუშაობს ტოგაში და უნაგერთად მეც თვითონ ეხლა გავიგე, როდესაც შევხვდი აი ამ სპექტაკლის წინ, ჩინეთში აუშენეს სპეციალური ცენტრი, თავისი დარბაზით 2000 ადამიანი ეტება ამ დარბაზში, დიდი ჩინური კედლის პირდაპირ აი იქვე, სადაც არის ეს დიდი ჩინური კედელი. აუშენეს ეს დარბაზი და აუშენეს სახლი, სადაც ის ჩაატარებს თავის მასტერ კლასებს, აქვს სხვადასხვაის ინტერნაციონალური მასტერ კლასები, ტრენინგები თავისი მეთოდის მიხედვით. იცით, მე უნდა გეცნოთ, რომ აი ну რაღაც შეიძლება იყოს ჩემი ისეთი ოცნებაც კი არის, რომ ქართველი მსახიობებიც მოხვდნენ ამ ტრენინგზე. ეს არ არის ისეთ, ალბათ ეს ხო რაც შეიძლებოდა მეთქვა, როგორც კი რა თქმა უნდა არე მოხარულებულა დავაკვირდით, რომ სახლობებს ძალიან განვითარებულია ფეხის ხუნტები და მაინტერესებს აქ რა თქმა უნდა ცვლად იქნება ის საუბარი ბალტიის ვარჯიშებს აკეთებს, რა ტიპის ვარჯიშებს აკეთებს და დღეში რამდენი საათი მიდის ბალტი ტრენაჟი. ყოველდღიური ტრენინგი არის აუცილებელი მისი დასისთვის. ტრენინგი გრძელდება საათ ნახევარი და მას შემდეგ მხოლოდ იწყება რეპეტიცია. აი ესეთი წესი აქვს მაშინაც კი, როდესაც დგას სპექტაკლს სხვა გასთან. იქ კიდე უფრო მეტად არის საჭირო ტრენინგი, იმიტომ რომ მისი მსახიობები როგორც წესი, ну, მრავალწლიანი ტრენინგის შემდეგ იწყებენ მუშაობას. და ეხლა ბოლო დროს ყავს მოწვეული სხვა ქვეყნებიდან მსახიობები, აქვს ასეთი ინტერნაციონალური პროექტები და ისინი ყველა გადიან ამ ტრენინგს. სხვადასხვა ენაზე თამაშობენ, მაგრამ სხეულის ენა მათ ერთია. ის ესმის, რომ უცნაური სტილი აქვს, უჩვეულო უფრო სწორედ მაყურებლისთვის და ამიტომ ყოველ ქვეყანაში, სადაც ის მიდის, ელოდება როგორ მიიღებენ მის უჩვეულო ამ სტილს, როგორც თავისთვის, ну, პირველად ნახავენ ასეთი მეთოდით შექმნილ სპექტაკლს. და საბედნიეროდ, როგორც მას შეერთნა შტაბის წილება თბილისის მაყურებელმა, ეს სტილი მიიღო ყურადღებით და ინტერესით მომავდა სპექტაკლს. სიყვარულით დაბრუნდება აქ. Thank you very much.